მოგესალმებით და გაცნობებთ, რომ ქართველი სამართალდამცველები კვლავ აქტიურად თანამშრომლობენ ევროპელ კოლეგებთან. სპეციალური ოპერაციების მომზადების, განხორციელების და ყველა საჭირო ოპერაციების მიწოდების კუთხით. საბერძნეთში საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს, პოლიციის ატაშეს და საბერძნეთის პოლიციის ინტენსიური თანამშრომლობის შედეგად დაკავებულია ქართული დანაშაულებრივი დაჯგუფების 4 წევრი. ქართველი და ბერძენი სამართალდამცველების მიერ 3 თვის განმავლობაში ერთობლივად ჩატარებული ოპერატიულ საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად ქალაქ ათენში დაკავებულია საქართველოს 4 მოქალაქე. 1965, 1983, 1978 და 1976 წელს დაბადებული პირები. გამოძიების ინფორმაციით ბრალდებულები გასაკურთხევლად ბინებს წინასწარ არჩევდნენ. მოიპოვებდნენ და ამუშავებდნენ მონაცემებს აღნიშნული ბინების შესახებ, შემდეგ კი ქურდავდნენ. დადგენილია, რომ დაკავებულებს საბერძნეთის ტერიტორიაზე დაახლოებით 200-მდე ბინა აქვთ გაქურდული. სამართალდამცველმა 4-ე პირის საცხოვრებელი სახლის და ავტომანქანის ჩხრეკისას სხვადასხვა ტიპის ცეცხლსასროლი იარაღი, ფული, მოპარული ნივთები ნივთკიცებად ამოიღეს. გამოძიებამ დადგინა, რომ ბრალდებულებს დანაშაულებრივი კავშირი ჰქონდათ ერთ-ერთ ეგრეთ წოდებულ კანონიერ ქურთან, რომლისგანაც დავალებებს იღებდნენ და ქურდული სამყაროს მიერ დადგენილი წესებით მოქმედებდნენ. დაკავებულებს ბრალად ედება საბერძნეთის სისხლის სამართლის კოდექსის 197, 374, 13, 45 და 98 მუხლებით გათვალისწინებულ ქმედებებში, რაც ორგანიზებულ დანაშაულ დაჯგუფების ჩამოყალიბებას, ჯგუფურად მრავალგზის ქურდობას, ფულის გათეთრებას და ცეცხლსასროლ იარაღის უკანონო შეძენა შენახვას გულისხმობს. მათ მიერ ჩადენილი დანაშაული 20-მდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. შინაგან საქმეთა სამინისტრო მომავალშიც გააგრძელებს ევროპულ კოლეგებთან ინტენსიურ თანამშრომლობას და ოპერატიულ ინფორმაციის გაცვლას სხვა დანაშაულებრივი ჯგუფების კრიმინალურ საქმიანობასთან დაკავშირებით. მემსახურები საქართველოს.